მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჩემი ახალი გეიმერული ყურსასმენების ვიდეო მიმოხილვას და მოდით ნახოთ როგორ გამოიყურება ყუთი, რა კომპლექტაცია აქვს მოცემულ ყურსასმენებს და ვიზუალურად და ფუნქციონალურად განვიხილოთ. მოდით დავიწყოთ ყუთის გახსნა. ყუთი არც გამიხსნია მეგობრებო. თქვენთან ერთად გავხსნი. ეს ყურსასმენებია Asus ROG-ის, კერძოდ Strix-ები. ალბათ ბევრმა თქვენთაგან აიცით და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიზეზი იყო ამ ყურსასმენების ყიდვის ის, რომ ეს ყურსასმენები არის უშნურო. ესე გამოიყურება ყუთი, მეგობრებო. აქ Strix-ი, ასევე PlayStation 4-ზე შეგვიძლია ვიხმაროთ ეს ყურსასმენი. ეს ეფექტურად გამოიყურება ვიზუალურად. უკანა ესე გამოიყურება. და მოდით ახლა გავხსნათ თვითონ ყუთი. ნახოთ კომპლექტაცია და თვითონ რა თქმა უნდა ყურსასმენები. იმედია, კარგი ყურსასმენი იქნება. Hop, ესე არის. ოხჩ. თხილად. Так, მოდით ნახოთ ახლა, ასე ვთქვათ, რა მოყვება. და შემდეგ გადავიდეთ ყურსასმენებს. შეგახსენებთ, რომ ეს ყურსასმენები არის, ასე ვთქვათ, wireless-ი, ანუ უშნურო და ასევე შეგვიძლია ყურსასმენი გამოვიყენოთ ჩვეულებრივად, შნურითაც. არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, მოყვება აი ესეთი ჯეკი, იგივე AUX კაბელი და შეგვიძლია ვიხმაროთ როგორც smartphone-ზე, ლეპტოპებზე, პრობლემა არ არის, Xbox-ის, ასე ვთქვათ, კონტროლერზე და ასევე ჩვენს სამუდ ბარათებზეც მოყვება აი ესეთი გადამყვანი კომპიუტერებზე, ესეთი მშვენიერი. აი ესე, ერთი არის ყურსასმენის, მეორე არის თვითონ მიკროფონის. ხო, გადავდოთ ეს გვერდზე. მოყვება ასევე სატენი კაბელი, მიკრო USB კაბელი, ჩვეულებრივი, არაფერი განსაკუთრებული. ესეთი კაბელი. და რა თქმა უნდა თვითონ მიკროფონი. აი ესე გამოიყურება ჩვენი მიკროფონი. აი ესე ლამაზად. ელასტიურია, როგორც ფორმასაც გვინდა ესეთ ფორმას მივაღებინებთ. აი ეს. აი ესეთი გაფორმებით. ამას მე გაჩვენებ. ყუთში დევს კიდევ. ყუთში მეტი არაფერი არ არის, მეგობრებო, უბრალოდ ეს ინსტრუქციებია სხვადასხვა ენებზე. და თვითონ ყუთის გამოიყურება ესე ყველგან Republic of Gamers არის, ანუ ეს ROG-ის, ასე ვთქვათ, საფირმო ლოგო და წარწერა. მოდით ახლა გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს ყურსასმენზე. Аргия, რაღაცა გავაფუჭოთ უკვე მონი. აჰა. ოპა. აი როგორც ხედავთ, რომ ხელებია ჩვენს რა არის. სად? აი როგორც ხედავთ, ვიზუალური მხარე მართლაც რომ დამეთანხმებით ალბათ მეგობრებო. მაგარია. აი კაც ესეთი Republic of Gamers. მშვენიერი, აქ Strix-ი, წარწერა. ტყავის შემცვლელი, რაც ყველაზე მთავარი იყო ჩემთვის, ანუ არჩევანის წინაშე ვიყავი, ან Corsair Void-ი, ან Logitech, აღარ მახსოვს ზუსტად რომელი იყო, G923 თუ რაღაც ეგეთი, აღარ მახსოვს ეგეთი, ან ეს. ანუ რა თქმა უნდა ავირჩიე ეს, იმიტომ რომ ერთი მიზეზის გამო, რომ ამას აქვს ტყავის შემცვლელი, აქ მეგობრებო და იმ ზემოთ აღნიშნულ ყურსასმენებს კი ნაჭერი. ნაჭერი არ მინდოდა, იმიტომ რომ ნაჭერს მოგეხსენებათ, ნაჭერი კი კარგია, უფრო ყური, ასე ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, არ ოფლიანდება და სუნთქავს, მაგრამ ხმის იზოლაციაც ნაკლები აქვს. კარგით, მოდით ახლა მოვიდგოთ თავზე. ესე. ოპა. გამოიყურება აი ესე. საკმაოდ მასიურია, მაგრამ მიუხედავად ამისა კომფორტულია. ესე უნდა ვიჩვენო.
ესნაირად გამოიყურება. აქ გვაქვს ჩვენ სამართავი ელემენტები. ხმის აწევა, დაწევა, ჩართვის ღილაკი და მიკროფონის გამორთვა ან ჩართვის ღილაკი თავისთავად. რაც შეეხება ჩვენს მიკროფონს, მოდით 2 წუთით ამასაც შევეხოთ. აი აქ არის თვითონ მიკროფონის შესაერთებელი ჯეკი, აი აქ ბუდე უერთდება. აი ესე როგორც იგივენაირად როგორც არის ჩემს HyperX revolver-ზე. აქ არის SATEN micro USB კონექტორი და აქ არის AUX-ის, ანუ კაბელის შესაერთებელი 3 და 5-იანი ჯეკის ბუდე. აი მიკროფონითაც ესე გამოიყურება. ესე ნებისმიერ პოზიციას მივაღებინებთ მიკროფონს. ნუ ეხლა ეს მიკროფონი მე არ მჭირდება რა თქმა უნდა. ამას მოხსნი. იმიტომ რომ მე მიკროფონი მაქვს. იცით ალბათ ყველა. ხო, რაც შეეხება ეს ყურსასმენს, ამაში ჩამოვიდეთ, ოპა. ეს არის ეს. ეს მშვენიერი ლამაზი და კარგი ყურსასმენია, აი აქაც როგორც ხედავთ, ყავის შემცველი ესეთი რბილი ბალიშები, რომელიც ადვილად იღებს ფორმას, ანუ ჩვენი თავის ფორმაზე კარგად და შვენივრად კომფორტულად რაც თავარია დაждდება. და მიუხედავად თავის ესეთი გაბარიტების, ნუ ყურსასმენი არ არის მძიმე. ეფექტურად კი გამოიყურება ის აქ სტრიქსის წარწერა ესე. მოკლედ მომწონს კარგია და ანუ რაც შეეხება ახლა კომპიუტერთან დაკავშირებას, ხდება აი ესეთი კონექტორით, რომელიც მოყვება რა თქმა უნდა კომპლექტში, აი ესეთი ძალიან გავს ფლეშკას. აი ესე და ჩვეულებრივად შევაერთებთ ჩვენს კომპიუტერში PlayStation 4-ზე როგორც აღნიშნეთ და ლეპტოპზე, და ჩვეულებრივად მოყვება რა, შეგვიძლია შევიდეთ საიტზე, მე ამ პროგრამას მე გაჩვენებთ, საფირმო პროგრამა აქვს, ასევე დავტესტოთ შემდეგ მიკროფონი, თუ ნახოთ როგორ შევადაროთ ჩვენს Blue Snowballs და ნახოთ როგორი სხვაობა და ასევე შევადაროთ ჩვენს HyperX-ის მიკროფონსაც. კარგით მეგობრებო, ეს რაც შეეხება ვიზუალურ დათვალიერებას, კომპლექტაციას და unboxing-ს ეგრეთ წოდებულს, მოდით ახლა უკვე გაჩვენებთ უკვე პროგრამულ მხარეს, თუ როგორი მიკროფონია, როგორი ხარისხის და ასე შემდეგ და ჩავთავალ ყველაფერს და გიბრუნდებით მეგობრებო. გიბრუნდებით მეგობრებო და აი ესე გამოიყურება ჩვენი Strix-ის პატარა პროგრამა, დრაივერი. Strix Sonic Studio ქვია, ჩვეულებრივად შეხვალთ Asus ROG-ის საიტზე და იქ იპოვით ამ headset-ს და ყველანაირი პრობლემის გარეშე გადმოიწერთ აი ამ ფაილს. მაგრამ შეგახსენებთ, რომ სრულყოფილი, ასე ვთქვათ, რო ამუშაოთ სრულყოფილად თქვენი headset-ი, არანაირი დრაივერი და არანაირი პროგრამა არ არის საჭირო, უბრალოდ შეაერთეთ ეს კონექტორი, რაც მე გაჩვენეთ ვიდეოში და ყველანაირი პრობლემის გარეშე მუშაობს, როგორც მიკროფონი და ასევე როგორც თვითონ headset-ი, ყურსასმენი. მაგრამ ეს დრაივერი და პროგრამა გვჭირდება იმისთვის, აი ვისაც ჭირდება რაღაც ტონკად, ასე ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, დაწვრილებით დაყენება ყველა პარამეტრის, აი როგორც ხედავთ, აქ არის equalizer-ები, აქ არის პრესეტები უკვე გამზადებული მუსიკისთვის, გეიმინგისთვის, რბოლებისთვის, ფილმებისთვის და ნუ ასე შემდეგ, მრავალი და ასევე შეგვიძლია ჩვენ თვითონ დავამატოთ ეს პრესეტები. აი აქედან როგორც ხედავთ, არის მიკროფონის სამართავი, ახლა მე მიკროფონი გათიშული მაქვს, მაგრამ სულ ცოტა ხანში გაჩვენებთ თუ როგორ ჟღერს, როგორ იწერს ხმას მოცემული headset-ი და ასევე შევადარებთ HyperX Revolver-ს და ასევე Blue Snowballs. პირადად მე ძალიან მაინტერესებს როგორი სხვაობა იქნება და შეგახსენებთ ამ ყურსასმენს აქ ასევე ვირტუალური 7 და 1, ასე ვთქვათ, სისტემა. ნუ თამაშებში ვითომ გვეხმარება ეს, მაგრამ ნუ ამ 7 და 1-ს მე ალბათ გავუთიშავ, იმიტომ რომ არ ვარ მიჩვეული ამ 7 და 1-ებს. ასევე ამ headset-ს აქვს ძალიან მაგარი ხმის ჩამხშობი სისტემა, ეს შეეხება მიკროფონს, გარშემო არასასრულ ხმებს ახშობს, ასე ვთქვათ, იგივე იქნება ეს კლავიატურის წყაპუნი, ანუ ვიმეს თუ გაქვთ მექანიკური კლავიატურა, ასევე მაუსის კლიკები და ნუ ასე შემდეგ. კარგით მეგობრებო, რაც შეეხება ეს ჩვენს ამ პატარა პროგრამას და მოდით ახლა გადავიდეთ უშუალოდ ხმის ტესტზე და შევადაროთ ჩვენს ორ მიკროფონს. მეგობრებო, ჩვენ ახლა ვტესტავთ Asus Strix-ის მიკროფონს და ახლა ხმა იწერება ხმის ჩამხშობის სისტემის
გარეშე, ანუ გათიშული მაქვს ხმის ჩამხშობის სისტემა და მოდით ახლა ჩავრთავ და თქვენ თვითონ ნახავთ როგორი სხვაობა არის. აი ახლა ვრთავ. აი ახლა არის ხმის ჩამხშობით, ანუ ჩავრთეთ ხმის ჩამხშობი და თქვენ თვითონ ხედავთ როგორი სხვაობა არის ხმებში. და რა ვიცი, თქვენი აზრი დააფიქსირეთ კომენტარებში. მე ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, მეგობრებო, თქვენ რას ფიქრობთ ამ მიკროფონზე. მეგობრებო, ეხლა ხმას ვწერთ Revolver HyperX-ის მიკროფონით და თქვენ თვითონ შეადარეთ ხმის ხარისხი, ჩაწერის ხარისხი და ასე შემდეგ. დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი და ეხლა მესამე ტესტი უკვე იქნება. ყველაზე, ჩემი აზრით, ყველაზე ხარისხიანი მიკროფონის ამ სამიდან Blue Snowball-ის ტესტი. და ეს ფინალური ტესტი, მეგობრებო, მესამე ტესტი, ხმა იწერება Blue Snowball i-ის მიკროფონით და ნუ რა თქმა უნდა, ყველასთვის ალბათ თვალნათლივ ჩანს, რომ საუკეთესო ხმა ამ სამიდან აქვს ამ მიკროფონს. მაგრამ მე ეს ტესტი ჩავწერე თქვენთვის, მეგობრებო, რომ იცოდეთ თქვენ, ანუ ამ სამ მიკროფონს შორის თუ როგორი სხვაობა არის, ვინმე თუ დააპირებთ ყიდვას ამა თუ იმ მიკროფონს. კარგით, მეგობრებო, დავასრულოთ ამით ტესტი და უკვე გადავიდეთ საბოლოო, ასე ვთქვათ, შტაბეჭდილებებზე. მოგესალმებით, მეგობრებო. ვაგრძელებთ Strix-ის, ასე ვთქვათ, განხილვას. ეს არის ორსასმენების ჩამოსვლიდან მესამე დღეს გადაღებული, ანუ სამი დღე ტესტი, ასე ვთქვათ, ეს ორსასმენი თუ შეიძლება ასე ითქვას. რათა ბოლომდე და დაწვრილებით მე თქვა ამ ორსასმენის პლუსები და მინუსები. რაც შეეხება პლუსებს, ეს არის საკმაოდ მაღალი დონის ორსასმენი, ანუ ძალიან კარგი ხმა აქვს. თვითონ headset-ის ხმაც, მიკროფონის ხმაც ძალიან მაღალ დონეზეა, თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ და მოისმინეთ კიდევაც ტესტები. ნუ უტოლდება HyperX Revolvers. ზოგისთვის შეიძლება ჯობდეს კიდევაც, იმიტომ რომ ხმის ჩამხშობის სისტემა მუშაობს ძალიან კარგად, ანუ ახშობს გარემო ხმებს. ეს ძალიან კარგია სტრიმების დროს. ნუ მაგრამ მე ამის მიკროფონს არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ მე მაქვს კიდევ ერთხელ მეუბნებ ცალკე მიკროფონი სტრიმებისთვის. ასევე მე მომწონს ის, რომ ტყავი შემცველია, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი ამის ის არის, რომ არის უშნურო. ელემენტით საკმაოდ კარგ ხანს ძლებს, ანუ 3 დღის განმავლობაში არ დამიტენია და აი დღეს დაждდა, მესამე დღეს სტრიმზე დამიჯდა პირველად. და კიდევ ვიზუალით ძალიან ეფექტურად გამოიყურება და მინუსებიდან რაც შეიძლება ვთქვათ, არის აი ამებს რო ატრიალებთ, ცოტა იყოს აი რაღაც ხმებს გამოსცემს, ალბათ მოსაცვეთი არის ეს პლასტმასი. აი თქვენ თუნდაც გესმით. რეგულირება ხდება, ანუ როგორ ვთქვათ, ყველა თავის ზომაზე, ანუ ავტომატურად, არამაი დასაწევი არ აქვს. ეს რა ხდება და მინუსებიდან კიდე ის, რომ არის გაბარიტული, დიდი არის. თქვენ თვითონ ხედავთ რა ხელა. ასე. და მინუსებიდან მეტი რა შეიძლება ითქვას. შეიძლება მინუსად ჩავთვალოთ ისიც, რომ აი ეს კარკასი აქვს პლასმასი, ეს შემაერთებელი ნაწილი, რაც შიგნით აქვს მეტალის, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ აი ეს კარკასიც რომ მეტალის ყოფილიყო, კარგი იქნებოდა უფრო, ასე ვთქვათ, დამაჯერებლად იქნებოდა გამძლეობის მხრივ, მაგრამ ნუ რაღაც არ მგონია რომ ესეც იყოს სუსტი, იმიტომ რომ საკმაოდ სქელი და ისეთი მასიური პლასმასია და კომფორტულია საერთოდ ჯამში. კაი ის არის, კაი ორსასმენია, მოკლედ რომ ვთქვათ, მეგობრებო, გირჩევთ, ვისაც გინდათ რომ იყიდოთ გეიმერული headset-ი, ამ ფასში მართლაც რომ კარგია. აი კიდევ ერთხელ გაჩვენებთ თუ როგორ გამოიყურება თავზე. ყური მთლიანად ჯდება ამ ბუშურებში და ამიტომ ყური არ იღლება და საკმაოდ კაი ხანი შეგვიძლია ვიჯდეთ ამ ორსასმენებით, ისე რომ არ გვეთკინოს ყური და ეს ძალიან დიდი პლუსი არის ორსასმენებში. და როცა ყური არ ჯდება მთლიანად ამ ბუშურებში, ხდება შემდეგ ყურებზე გვაწვება და დისკომფორტი და რა ასე ვთქვათ. რაც შეეხება ეს ორსასმენებს, მეგობრებო, მეც სხვას ვერაფერს ვერ დავამატებთ, ხმის ტესტებს ნახავთ აღწერაში, თუ უკვე არ ნახეთ, ამ ვიდეოს, ამ მონაკვეთს ალბათ უფრო ვიდეოს ბოლოსკენ დავდებ. და მოკლედ კარგია რა, კარგია, მშვენიერი headset-ი არის. აი ეს. რაც შეეხება ეს headset-ს, მეგობრებო, და ასევე ჩამოვიდა მაუსი Razer Death Adder Elite და ამას უკვე გაჩვენებთ
ცოტა ახლოდან შევცვლით რაკურსს და დაგიბრუნდებით მეგობრებო, ცოტა ახლო კადრით რო გაჩვენოთ. სულ დამოვიწყე. შევეხოთ გათამაშების პრიზს. ვინც არ იცით, გათამაშება იქნება 7500 გამომწერზე. და დავათამაშეთ ესეთი შვენიერ მაუს Corsair-ის Scimitar Pro RGB. შვენიერი მაღალი დონის მაუსია. ესე შვენიერ წყნარად თავისთვის დევს ყუთში და ელოდება გამარჯვებას. დავათამაშეთ მოკლედ ამ მაუსს რა. ესეთი მაუსი. კარგით, ეს რაც შეეხება პრიზს, ახლა კიდე გადავიდეთ ჩვენს მეორე მიმოხილვაზე. და აი მეგობრებო, ჩვენი ახალი მაუსი Razer TSADR Elite. ეს არის საკმაოდ პოპულარული და ლეგენდარული მაუსი, ასე ვთქვათ. ძალიან მაგარი ფორმა აქვს. უძლიერესი ფორმა აქვს მართლაც. ხელში ჯდება ძალიან მაგრად, არის მსუბუქი. და წინა ვერსიებთან შედარებით, ანუ ძველ ვერსიებთან შედარებით აქ არის გაზრდილი. აი ეს ტეფლონები, უფრო დიდი მასშტაბის არის, ასე ვთქვათ, დიდი ზომის არის და რა თქმა უნდა, განახლებული ბოლოთაობის სენსორი Pixar, თუ არ ვთქვი Pixar-ი ქვია, 3399 და აი ამ Logitech-ში არის 3366, ანუ ამაზე ახალია. აი ეს ორი მაუსი და აქვე არის Corsair Glaive, თუ არ ვცდები ესე ქვია, აღარ მახსოვს ზუსტად. აი ესეც მესამე მაუსი. ამაშიც 66-ია, თუ არ ვცდები, სენსორი. აი, ვიზუალურად გამოიყურება ესე მეგობრებო. ორი დამატებითი ღილაკი გვერდზე, რეზინის ესეთი ფიქსატორია თითისთვის, ერთი აქეთ და მეორე აი აქეთ მხარეს. საკმაოდ სასიამოვნო ზედაპირი აქვს, ასე ვთქვათ, მატოვი ზედაპირია. ნუ ხელი არ ცურავს რა. რა თქმა უნდა, RGB განათება ნათდება ეს ლოგო და სკროლი. ის. ნუ მოკლედ ძალიან მაგარი მაუსია მეგობრებო. Amazon-ზე მქონდა ფასდაკლების კუპონი და ეს მაუსი გამომივიდა სადღაც $25-მდე. ნუ იმიტომ გამოვიწერე რა. ნაჩვქარი ფასია, ნამდვილად ეს მაუსი ისე ღირს $50. და ეს კიდე ჩემი მაუსები, ბევრი მეკითხება ხოლმე რა მაუსები გაქვს, და ეს სამი მაუსი მაქვს. Razer-ი Corsair G900 უშნურო მაუსია და Corsair Glaive. Corsair-ის ბოლო მაუსი არის ესეც მე. ასევე განხილვა არის ამ მაუსის ჩემს არხზე შეგიძლიათ გადახვიდეთ ნახოთ. აი ესე გამოიყურება, მეტი დასამატებელი მეგობრებო აქ არაფერი არ არის. უბრალოდ თხოვნა იყო და ესეთი პატარა, ასე ვთქვათ, მიმოხილვაც ჩავტიეთ ჩემი ყურსასმენების მიმოხილვასთან ერთად. და ეს ჩვენი პრიზიც ბარემ ახლოდან გაჩვენებთ კიდევ ერთხელ. გამოიყურება აი ეს, ბარემ. გავხსნათ. აი ეს. ნუ ეგ არის მეგობრებო რა. მოკლედ ამით მოვჩები ხარ მიმოხილვებს და რაღაც ამბებს. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ, რომ ეხმარებით ჩემ არხს განვითარებაში და ასე შემდეგ. დიდი მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.